მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. შემოსავლების სამსახურს ახალი ხელმძღვანელი ყავს, რომელიც ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭაორიანმა წარადგინა. მისი თქმით, უწყების ახალ ხელმძღვანელს აქვს სისტემაში მუშაობის გამოცდილება, საკმაოდ ძლიერი მენეჯერული თვისებები და არის მაღალი რანგის პროფესიონალი. მაჭაორიანის განცხადებითო გადაწყვეტილება, რომ შემოსავლების სამსახურს ლევან კანკავო ხელმძღვანელებს პრემიერთან კონსულტაციების შემდეგ მიიღეს. ლევან კანკავამ, რომელიც აქამდე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო, შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე ვახტანგ ლაშქარაძე შეცვალა. სავალუტო სესხებზე 200,000 ლარიანი ზღვარი სავარაუდოდ 100,000 ლარიან ნიშნულს დაუბრუნდება. ვადები ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ფინანსთა მინისტრს დაავალა მომავალი მთავრობის სხდომისთვის საკითხი გაანალიზებული იყოს. ვიდრე ფინანსთა სამინისტრო საკუთარ ანალიზს წარმოადგენს, ან კიდევ ეროვნული ბანკი იტყვის თავის პოზიციას. თელარა გელანტია მოისმინა ანალიტიკოსების შეფასებები. თელარა, საღამო მშვიდობის. როგორ ფიქრობ, რატომ გამოვიდა დღეს პრემიერი ამ ინიციატივით? ბექა ვფიქრობთ, მიზეზი გაუფასურებული ლარი და დაჩქარებული ინფლაცია, რომელმაც ოქტომბერში თითქმის 7% შეადგინა და უკვე კარგა ხანია გაცდა მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს. მოკლედ, ლარიც და ინფლაციაც დასაჭერია, რადგან ეროვნული ბანკის მთავარი მანდატი არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა, როგორც ვიცით, მან მონეტარული პოლიტიკა გაამკაცრა 8.5%-მდე, თან ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკის მხრიდან კეთდებოდა განცხადებები, რომ ფასების ზრდა დროებით ფაქტორებთან ერთად მოწოულია სწორედ ლარის გაუფასურებით, რომელიც გადმოეცემა შემდეგ ინფლაციას. გარდა ამისა, შეიძლება ითქვას, რომ ბოლო პერიოდში სებმა ასე ვთქვათ, უკანა პლანზე გადაწია მთავარი მიზანი ლარიზაცია, ანუ დედოლარიზაცია და ბანკებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნაც, რომელიც წელს მარტში 30%-მდე გაზარდა, გასულ თვეში 25%-მდე შეამცირა და არა გამორიცხული კიდევ გაგრძელდეს შერბილების პოლიტიკა. ყოველ შემთხვევაში, ასეთია კერძო სექტორის თხოვნაც თუ მოთხოვნაც, უნდა ითქვას ისიც, რომ ბიზნეს მოთხოვნის გარდა აქვს კითხვებიც და საკუთარი მოსაზრებაც განსაკუთრებით ლარის კურსთან დაკავშირებით. მაგალითად, გუშინ ყველაზე მსხვილი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ეწერა, რომ ლარი ზედმეტად არის გაუფასურებული. უფრო მეტიც, BAG-ში ღიად ამბობენ, რომ მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები არანაირად არ განაპირობებს სავალუტო კურსის იმ დინამიკას, რომელსაც ადგილი ჰქონდა და აქვს ბოლო პერიოდში. მართლაც თუ არ ჩავთვლით FDI-ის დინამიკას და ამ ტენდენციას კლებაც სხვა ფაქტორები შედარებით ჯანსაღია და არც მეზობლების ვალუტა გამოირჩევა რყევებით ბოლო პერიოდში. მაშინ რა სჭირს ლარს? გაუფასურების მიზეზი შეიძლება იყოს მოლოდინები, რომელიც პოლიტიკური არასტაბილურობიდან გამომდინარე ბუნებრივია და ასევე ლარიზაციის მიზნისთვის შემოღებული რეგულაციებიც, მათ შორის 200,000 ლარიანი შეზღუდვა დოლარში სესხებზე. ლარიზაცია რომ ხელს, ასე ვთქვათ, შეუწყობდა ლარის გაუფასურებას, ამაზე ეკონომისტები ადრეც საუბრობდნენ და დღესაც ამბობენ, რომ გიორგი გახარიას დღევანდელი განცხადება თუ ინიციატივა ამ შეზღუდვის 100,000 ლარამდე შემცირებაზე სწორედ ამითაა გამოწვეული. ასეთ ანალიტიკოსებს შორისაა ეკონომისტი კაკო ცომაიაც. მრავალთვის განმავლობაში ვამტკიცებ იმას, რომ ლარის გაუფასურების ერთ-ერთ მთავარ ფაქტორს წარმოადგენს 200,000 ლარამდე სესხების აკრძალვა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ფაქტურად ასეთმა ნაბიჯმა გამოიწვია ის, რომ ლარში კრედიტების მოცულობა საგრძნობლად გაიზარდა. ამან თავისი კვალი დატოვა, რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან, რომ სესხების მოცულობა ლარში გაიზარდა, უცხოური ვალუტის შემოდინება ამ კუთხით შემცირდა, ამან უკვე გამოიწვია საგრძნობი რყევები სავალუტო ბაზარზე და ლარმა დაიწყო გაუფასურება, რაც შემდგომ აისახა ინფლაციურ პროცესებში. აი სწორედ ამის შიში მქონდა და ამაზე საუბრობდი მე ყველასთან. არგია თუ კი ეს უკვე გახდა შემჩნევადი და თუ ამას უკვე აქვს ერთგვარი აღიარება, რომ ეს უკვე პრობლემას წარმოადგენს. ჩვენს კიდევ ერთ კითხვაზე 200,000 ლარიანი ზღვარის 100,000 ლარამდე შემცირება უშველის თუ არა ლარის კურსს, ეკონომისტი ამბობს, რომ 100,000 ლარიანი შეზღუდვაც მოსახსნელია და თუ ამასთან ერთად სხვა რეგულაციებით შერბილდება, მათ შორის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნაც დაიწევს და ლარზე და დოლარზე გათანაბრდება, ასევე საერთოდ დაივიწყებენ ლარიზაციის პოლიტიკას მთავრობასა და ეროვნულ ბანკში და საგარეო შოკებიც არ იქნება, მეტნაკლებად იქნება სტაბილურობა, სხვა თანაბარ შემთხვევაში შეიძლება
შეიძლება ლარი დასტაბილურდეს. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდოდა დღეს ეროვნული ბანკის შეფასებაც მოგვესმინა პრემიერის ინიციატივაზე, ასევე საინტერესოა თავად სეფში რას ფიქრობენ, რამდენად შესაძლებელია რომ სწორედ 200,000 ლარიანი შეზღუდვა ყოფილიყო ლარის გაუფასურების მიზეზი და ასე შემდეგ. ასევე კიდევ რა ინსტრუმენტები აქვს სეფს ინფლაციის მოსათოკად, რაზეც ფაქტობრივად მოუწოდა დღეს გახარიამ კობაგვენეტაძეს, მაგრამ სამწუხაროდ ამ პასუხების მიღება დღეს ვერ მომახერხეთ ეროვნული ბანკისგან. სები თავარაუდოდ მალე უპასუხებს BMG-ს კითხვებს, მაგრამ დღეს გამოვითხოვეთ და დღესვე მივიღეთ სტატისტიკა, რომელიც აჩვენებს, ასე ვთქვათ, ლარიზაციის ტენდენციას ბოლო წლებში. როგორც ახლა გამოჩნდება ეკრანზე, 2013 წლიდან რომ შევხედოთ, მთლიანი სესხების დოლარიზაცია იყო მაშინ 62.3%, წელს ოქტომბრის მდგომარეობით კი მთლიანი სესხების 55.3%-ია დოლარში. უშუალოდ ფიზიკური პირების სესხებში ტრენდს თუ შევხედავთ, ნახავთ რომ 2013 წელს ფიზიკური პირების მიერ აღებული სესხების დაახლოებით 45% იყო დოლარში, წელს ოქტომბრის მდგომარეობით კი 43%, ანუ სულ რაღაც 2% პუნქტით აკლება. თუ შუა პერიოდს შევხედავთ, ნახავთ რომ სესხების დოლარიზაციის პიკი იყო 2016 წელს 58.4% და შემდეგ დაიწყო კლება, რაც რეგულაციების შედეგია. ფიქრობთ და არა იმის რომ ლარის მიმართ ნდობა გაიზარდა. თუმცა თუ ვიტყვით რომ რეგულაციაში ახსნა, მაშინ კითხვა 2013 წელს როგორ იყო დოლარიზაციის კოეფიციენტი, ასეთი მკაცრი და ხისტი რეგულაციების გარეშე 45%, ანუ ეს ის პერიოდია, როცა ლარი ჯერ კიდევ მყარადა და გაუფასურება არ ჰქონდა დაწყებული, რაც უკვე წლებია გრძელდება სამწუხაროდ. ანუ როცა ლარისადმი ნდობა შედარებით მაღალი იყო, რა ტენდენცია გვაქვს დეპოზიტებში? მეკა სწორედ მახსენეთ დეპოზიტების და ნაწილში სწორედ ნდობის ფაქტორი, რაც არის მნიშვნელოვანი და ეს კარგად ჩანს უშუალოდ დეპოზიტების ტრენდშიც. როგორც ეკრანზეც გამოჩნდა, ახლა 2013 წელს დეპოზიტების დოლარიზაცია იყო 60%-მდე და ახლა 64%. ამ პერიოდის განმავლობაში ძირითადად მოქალაქეები ამჯობინებდნენ დანაზოგის დოლარში შენახვას, ანუ რეგულაცია კი გვაიძულებდა რომ ლარში გვესესხა, მაგრამ რადგან ნდობა ეროვნული ვალუტისადმი ნაკლებია, ფულს ინახავდნენ დოლარში, რაც ბუნებრივი ქცევაა. ჩვენ ასევე გამოვითხოვეთ ეროვნული ბანკიდან ბოლო 1 წლის ტენდენციაც დოლარიზაციის, ანუ როცა 200,000 ლარამდე გაიზარდა ვალუტაში სესხების ზღვარი აკრძალვის, როგორც გრაფიკაზე ჩანს, გასული წლის ბოლოდან დღემდე უმნიშვნელოდაა შემცირებული სესხების დოლარიზაცია მთლიან ჭრილში. ხოლო უშუალოდ ფიზიკური პირების სესხების დოლარიზაციაში კლება 47.7%-დან 43.1%-მდეა. რომ შევაჯამოთ ფართო სურათი, ფიქრობთ ასეთია, თუ ეკონომიკა არ გაიზარდა, არ შემოვიდა ინვესტიციები უცხოური, რაც ნიშნავს უცხოურ ვალუტას, რაც შესაბამისად ამყარებს ლარს, მხოლოდ რეგულაციებით შედეგთან, ანუ დოლარიზაციასთან ბრძოლას ნაკლები აზრი აქვს, რადგან მოქალაქეები ბანკებში ისევ დოლარში ინახავენ თავიანთ დანაზოგს, თუ რჩებათ რამე, ამ რეგულაციებით კი ბედნიერი, როგორც ჩანს, არც კერძო სექტორია, მათ შორის ბანკებიც და ახლა უკვე როცა მთავრობაც, პარლამენტიც ალაპარაკდა რეგულაციების შერბილების საჭიროებაზე, სითამამე მოიკრიბეს ბანკებმაც. თემას უკვე ჩემი კოლეგა სალომე მეცხვარიშვილი გააგრძელებს. დიახ, თელარა, საბანკო რეგულაციები და მისაღები და ადვილად ასაწევი რომ არ ყოფილა ბიზნესისთვის, ეს მანამდეც არაერთხელ გაჟღერდა, თუმცა გუშინ ეგრეთ წოდებული პასუხისგებლიანი დაკრედიტების შერბილებისა და მათი გადახედვის აუცილებლობას როგორღაც ორკესტრირებულად გაუსვეს ხაზი, როგორც პარლამენტში, ასევე ბიზნესში. ყველა მხელი ძირითადად ეროვნული ბანკისკენ გაიშვირა, მიუხედავად იმისა, რომ ეგრეთ წოდებული პასუხისგებლიანი დაკრედიტების შემოღების ინიციატივა ოფიციალურად პირველად ყოფილმა ფინანსთა მინისტრმა, შემდეგ პრემიერმა და ახლა უკვე ექს-პრემიერმა მამუკა ბახტაძემ გააჟღერა. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეროვნული ბანკი და რა თქმა უნდა იყო ასევე ერთ-ერთი ქმედითი მონაწილე ამ პროცესებისა. გუშინ საღამოს საბანკო რეგულაციების გადახედვა საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ მოითხოვა, როგორც აღნიშნეთ, სპეციალური განცხადებით, სადაც ასევე ლარის გაუფასურების მიზეზების განმარტებას ითხოვდა და აღნიშნავდა, რომ გასაანალიზებელია, რამდენად მიზანშეწონილია ეროვნული ბანკის საქმიანობის ძირითად მიმართულებად სწორედ ინფლაციის თარგეტირება.
თქვა. გუშინ ასევე მოვისმინეთ საბანკო ასოციაციის განცხადება, რომ ლარჩი გასაცემ ცეცხლებზე ზღვარი 100,000 ლარამდე უნდა შემცირდეს. დღეს კი პრემიერმა შესაბამისი დავალება მისცა ფინანსთა მინისტრს. თუმცა ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ საბანკო ასოციაცია მანამდეც ითხოვდა ზღვარი შემცირებას, მათ შორის საქმის კურსის ეთერებში. დიახ, ნამდვილად ასია ბექა, დღეს ჩვენ უკვე ბანკებისგან გვსურდა მოგესმინა რა აზრის არიან ისინი საბანკო რეგულაციებზე, უნდა გადაიხედოს თუ არა ეს რეგულაციები. საქართველოს ბანკში აღნიშნავენ, რომ დღეს ქვეყანაში მთავარი გამოწვევა დასაქმება და ინფლაციაა. ამ უკანასკნელის მართვა კი, როგორც ვიცით, ეროვნულ ბანკს ევალება. ფინანსური ინსტიტუტში აცხადებენ, რომ ამ ორი გამოწვევის შესაბამისად უნდა მიიღებოდეს ქვეყანაში გადაწყვეტილებები. ლიბერტი ბანკში კი აღნიშნავენ, რომ რეგულაციები კარგად გასაანალიზებელი და სავარაუდოდ შესაძლებელი. ეროვნული ბანკი ეს ამ რეგულაციებს და ზოგადად რა ხდება ქვეყანაში უფრო მაკროდონეზე უყურებს, უფრო კომპლექსურად და შესაბამისად გადაწყვეტილებები შეამციროს თუ შეამსუბუქოს, ეს ვთქვათ, რეგულაციები მიიღება იმასთან მიმართებაში, თუ როგორი ეკონომიკური სიჯანზაღია დღეს ქვეყანაში. თუ ეკონომიკაში ეროვნული ბანკი ნახავს, რომ არის ეს ვთქვათ შებრკოლება, დარწმუნებული ვარ, შესაბამის რეაქციასაც მიიღებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეგულაციები ზოგადად კარგად გასაანალიზებელია და სავარაუდოდ შესაძლებელია. ცალკე აღებული არ შეიძლება არ იქნება სწორი, რომ განვიხილოთ ეს 100,000-იანი ან 200,000-იანი ზღვარი. გარემო პირობებში დანარჩენ რეგულაციებთან ერთად ეს შეიძლება რაღაც ვითარებაში გამართლებული იყოს ეს ზღვარი, შეიძლება არ იყოს გამართლებული. ამიტომ ეს ერთიანობაში უნდა შევხედოთ ამ რეგულაციებს, მათ შორის ამ ზღვარსაც. რაც შეეხება ეროვნული ბანკის მუშაობას და მის გადაწყვეტილებებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან დაკავშირებით, როგორც ვიცით, ბოლოს ხდომაზე სებმა რეფინანსირების განაკვეთი 8.5%-მდე გაზარდა და შესაბამისად რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხები მოქალაქეებს გაუძურდათ. დააგვიანა თუ არა ეროვნულმა ბანკმა ზომების მიღება ლიბერტი ბანკში პასუხობენ, რომ თუ შედეგებს გადავხედავთ, როცა ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს ორჯერაც და მაშინ პასუხია, რომ დიახ, ეროვნულმა ბანკმა დააგვიანა, თუმცა ლიბერტი ბანკში გვენეტაძის უწყების მიმართ სხვა რეკომენდაციებიც აქვთ. ორობა რა მიმართულებითაც ფიქრობს და მის ძალისხმევას იყენებს, იმას უნდა აუღოს ხარი ეროვნულმა ბანკმას და აქ მათ შორის მონეტარული პოლიტიკის კუთხითაც და ასევე სხვა ინსტრუმენტების კუთხით. მაგალითად, რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ეს სხვა არ არის ერთი ინსტრუმენტი. არის სხვადასხვა ინსტრუმენტი ეროვნული ბანკის ხელში და ასევე მათი დროული გამოყენება. როგორ ფიქრობთ, დააგვიანა ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება ან ჩარევა ზოგადად ინფლაციის რეგულირებაში? სავარაუდოდ შედეგებიდან გამომდინარე ალბათ დააგვიანა. ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება რომ დააგვიანა, ამაზრს არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკებშიც ეთანხმებიან გიორგი კეპულაძე. რეფინანსირების განაკვეთის ზრდას კიდევ ველოდება, რაც შეეხება საბანკო რეგულაციებს, საზოგადოება და ბანკებში მიაჩნიათ, რომ თავის დროზე მსგავსი შეზღუდვები არ უნდა დაეწესებინა მთავრობას და ეროვნულ ბანკს, რაზეც აფრთხილებდა კიდეც მათ კერძო სექტორი, რომ ამას ეკონომიკურ ზრდაზე ცუდი შედეგი ექნებოდა. თუმცა გიორგი კეპულაძე ამბობს, რომ მთავრობა მაშინ გაჯიუტდა ეროვნულმა ბანკმა კი პრინციპულობა და დამოუკიდებლობა ვერ შეინარჩუნა და რეგულაციები დაწესდა, რაც შეეხება დღევანდელ გადაწყვეტილებას, რომ ლარჩი გასაცემ სესხებზე ზღვარი 100,000 ლარამდე უნდა შემცირდეს. გიორგი კეპულაძე ამბობს, რომ როგორც ჩანს, მთავრობას უარესი მოლოდინები აქვს, ამიტომ ცდილობს საკუთარი შეცდომა გამოასწოროს. ახლა ხედავთ უკვე ეტაპობრივ უკან დახევას და მსელობას იმის, რომ რაღაც რეგულაციები მოხსნან და დაუბრუნდნენ ისევ ძველ მდგომარეობას. ეს სამწუხაროდ გვაკარგინებს ძალიან ბევრ დროს. როგორც ჩანს, ისინი მათი მოლოდინი კიდევ უფრო უარესია, ვიდრე ჩვენ გონია. ისინი უფრო მეტ გაუარესებას ელიან ლარის კურსის, ისინი გაუფასურებას ლარის კურსის, ეკონომიკური ზრდის კიდევ უფრო შემცირებას, მოდის საარჩევნო წელი და ძალიან დაძაბულია პოლიტიკური ვითარება, რაც რა თქმა უნდა ეკონომიკას ურტყამს. თავისთავად ამის აღმოსაქმრებლად გარკვეული უკან დახევა და გარკვეული ნაბიჯების გადადგმა საჭიროა. არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ რეალურად საბანკო რეგულაციების თემა პირველად ბიძინა ივანიშვილმა გააჟღერა, როცა მან თქვა, რომ ორმა ბანკმა გადაჭამა ქვეყანა. ოფიციალურად კი ცვლილებები მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა დააკანონა. დრო გვაჩენებს, გაფორმდება თუ არა ამ სიტუაციაში მთავარდამნაშავედ ეროვნული ბანკი და მისი პრეზიდენტი, თუმცა ფაქტია, რომ შეცდომა დაშვებულია, რასაც მთავრობაც აღიარებს, ეკონომიკას კი საკუთარი წილი ზიანი ამ გადაწყვეტილებებმა უკვე მიაყენა.
მადლობა სალომე მეცხარიშვილს, ასევე თელარა გილანტიას. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს უკვე სხვა თემით. დღეიდან გასახოთ თამბაქოზე და თამბაქოს ნედლეულზე გაქციის გაზრდილი განაკვეთი ამოქმედდა, რაც 1 კილოგრამი თამბაქოს ნაწარმის 60 ლარით დაბეგურას გულისხმობს. გარდა ამისა, გაიზარდა უფილტრო სიგარეტზე ადვალური გადასახადი 30%-მდე ხელისუფლებამ. ეს გადაწყვეტილება ბიუჯეტში შემცირებული აქციის გადასახადის გამო მიიღო. როგორც შეხვდნენ ცვლილებებს, როგორც ადგილობრივი რეალიზატორები, ისე თუთუნის მომხმარებლები, ამის გარკვევას დღეს ანუკა ჯოხაძე ცდილობდა, რომელიც თბილისის ცენტრალური ბაზრის ტერიტორიიდან გვერდება. ანუკას აღამომშვიდობის, რას ამბობენ რეალიზატორები დღევანდელი ცვლილებების შემდეგ, როდის გაიზრდება გასახავ თამბაქოზე ფასი. ბექა გამარჯობა. როგორც შენ აღნიშნა, ახლა ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ცენტრალური ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც თუთუნის სარეალიზაციო არაერთ წერტილს შეხვდებით. როგორც რეალიზატორები ამბობენ, დღეს მას შემდეგ, რაც თუთუნზე აქციზის გადასახადი გაიზარდა, ბაზარზე გამოჩნდა მხოლოდ ორი სახეობის თუთუნი, რომელიც 50 გრამიან შეფუთვებში გვხვდება. როგორც ისინი ამბობენ, ამ შეფუთვებზე ფასი დაახლოებით ორჯერ არის გაზრდილი, ანუ ფასი გაორმაგებულია. შედარების კუთხით რომ ვთქვათ, თუ 50 გრამი თუთუნი მანამდე 3 ლარი ღირდა, ეს ფასი ახლა 6 ლარი და უფრო მეტია. თუთუნი, რომელიც იყიდებოდა აქამდე, გახდა დაეკრა ასეთი აქციზი. ამან გამოიწვია ზრდა საკმაოდ დიდი. აი ვიო თუ ღირდა 100 გრამი 5 ლარი, ეხლა 50 გრამი გახდა 7 ლარი. ანუ სადღაც 12 ლარი გახდა 100 გრამი, ხო, კილობით რო ვიანგარიშოთ, საკმაოდ დიდი თანხაა. არაფერი არ იყიდება ჯერ. იმიტომ რომ იმდენად გაძვირებულია, რომ ყველა გაუგნებულია ამ ფასებით საერთოდ და რა მოხდება არ ვიცით. რამდენით გაიზარდა? ერთი იმდენით რა ზრით. ანუ კონკრეტულად ბიჭო 6 ღირდა 12 გახდა რა ზრი. ეს ღირს 6 ლარი და 25 თეთრი. 50 გრამი. მანამდე აი როგორ გითხრა, რა ღირდა. აი უნდა იაფი იყო. არ ვიცი, ადამიანგარიშები ამდენი თამარ, ეს გაზრდილი არის. ამდენი არ ვიცი. ჩვენ გვინდოდა დღეს გავსაუბრებოდით უშუალოდ მომხმარებლებს, თუმცა სამწუხაროდ მათთან გასაუბრება ვერ მოვახერხეთ, როგორც რეალიზატორები ამბობენ, დღეს მას შემდეგ, რაც თუთუნზე აქციზის გადასახადი გაიზარდა, საგრძნობლად შემცირებულია მოთხოვნა, უფრო მეტიც, როგორც რეალიზატორები ამბობენ, მათ დღეს საერთოდ ვერ მოახერხეს 50 გრამიანი შეფუთვების გაყიდვა. ამ მიმართულებით ცვლილებებს უკვე დიდი ხანია ითხოვენ ფილტრიანი სიგარეტის მწარმოებელი კომპანიები, რომელთა პროდუქციაზეც ფასები ეტაპობრივად იზრდებოდა აქციზის გადასახადის ზრდასთან ერთად. როგორც British American Tobacco-ს იურიდიული და კორპორატიული დირექტორი ზვიად სხვითარიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, ამ მიმართულებით ტენდენცია უნდა შენარჩუნდეს და გაჭრილ თამბაქოზე ფასი კიდევ უნდა გაიზარდოს. ავისავად მნიშვნელოვანი იყო ამის დაკეტვა საერთოდ ამ პროცესის შეჩერება. საკანონმდებლო კუთხით შეჩერებულია, ამოქმედდა დღეს. ეხლა რა თქმა უნდა ყველაფერი დამოკიდებული არის განსაკუთრებულ მუშაობაზე შემოსავლების სამსახურის, რადგან ჯარიმები არის მაღალი, 2000 ლარი არის პირველად ჯარიმა, 4000 ლარი და სისხლის ამის პასუხისმგებლობაც არის თუ კონკრეტული პროდუქტი, რაც კონკრეტულად ვთქვათ მაღაზიას თუ პირს ექნება გადააჭეროს 2000 ლარს. თავისთავად პროცესი უნდა გაგრძელდეს ამ კუთხით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსად არ არის დაჭრილი თამბაქო უფრო იაფი ევროპაში და თუმცა იგივე საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხეს გამოვიყენოთ პირიქით, უფრო მავნებელია კიდეც. აქედან გამომდინარე ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს. სხვითარიძე იმასაც ამბობს, რომ ადგილობრივ ბაზარზე პრობლემას წარმოადგენს არალეგალური თამბაქოს რეალიზაცია, როგორც ის ამბობს, ბაზარზე შეინიშნება სომხეთიდან და აფხაზეთიდან შემოტანილი თამბაქო, რომელიც სომხური და აფხაზური მარკებით ადგილობრივ ბაზარზე ბევრად უფრო დაბალ ფასად იყიდება. შესაბამისად, სხვითარიძე ამბობს, რომ განსაკუთრებით გასამკაცრებელია კონტროლის საზღვარზე. ნებისმიერი პროდუქტი და ეს იქნება აფხაზური აქციზური მარკით, რუსული აქციზური მარკით თუ სომხური აქციზური მარკით, რა თქმა უნდა ეს არის არალეგალური და სახელმწიფო პირდაპირ უნდა გააკეთოს მიმართოს ყველა ღონისძიებას, მათ შორის კონფისკაციის ჩათვლით, რაც რა თქმა უნდა მას საკანონმდებლო კუთხით აქვს. ამით პირველ რიგში ზიანს იღებს სახელმწიფო ბიუჯეტი და რა თქმა უნდა მე როგორც თამბაქოს კომპანიები, ასევე პირდაპირ დაკავშირებული კომპანიები, რომელთა რაოდენობა ამ ხალხის ვისაც ვასაქმებთ პირდაპირ და არაპირდაპირ 50000 კაცია.
2014 წლიდან აქციზის გადასახადი ყველაზე მეტად თამბაქოს პროდუქციაზე გაიზარდა. შესაბამისად, ფილტრიან სიგარეტზე ფასმაც მოიმატა. როგორც დარგის სპეციალისტები ამბობენ, ძირითადად მიზეზი აქციზის გადასახადის ზრდის ბაზარზე მწვერვალების რაოდენობის შემცირება იყო, თუმცა როგორც დარგის სპეციალისტები ამბობენ, აქციზის ზრდას არაერთი გვერდითი ეფექტი ჰქონდა, მათ შორის ზეწოლა ინფლაციაზე და ასევე კონტრაბანდის ზრდა. მადლობა ანუკა ჯოხაძეს ინფორმაციისთვის. განვაგრძობთ საქმის კურსს. ჯანდაცვის სამინისტრო კლინიკებს პასუხობს ამჯერად წერილობით. სამინისტროს წერილში ნათქვამია, რომ კლინიკების მიმართვაში აღწერილი რისკების დიდი ნაწილი საფუძველს მოკლებულია და ის ვერ აჭარბებს იმ სარგებელს, რაც რეფორმის შედეგადაა მოსალოდნელი. სამინისტროში ასევე განმარტავენ, რომ ხარჯთაღრიცხვის შესწავლის პროცესში გამოიკეთა რამდენიმე საყურადღებო ფაქტორი, მაგალითად კლინიკის მიერ სახელფასო ხარჯების მაღალი მაჩვენებლის დაფიქსირება და რეალურად პერსონალზე გაცილებით ნაკლები თანხების გაცემის ფაქტები, ასევე მრავალჯერადი მოხმარების ნივთების ერთჯერადად მოხმარების აგნება დაფიქსირება, რაც თავისთავად აისახება მომსახურების მაღალ ფასებში, ნათქვამია სამინისტროს წერილში. ამასთან ჯანდაცვის სამინისტრო მიიჩნევს, რომ სამედიცინო სფეროს ტიპური ბიზნესის სახით განხილვა უდიდესი რისკია მომსახურების ხარისხის და პაციენტის ინტერესების დაცვის კუთხით. ისევ ჯანდაცვის თემით განვაგრძობთ გამოშვებას. ყველას გვახსოვს სულ ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის პრეზენტაცია, სადაც მან საქართველოში ტელემედიცინის პირველი მოწყობილობა წარადგინა, მის საშუალებით მარტივად უმოკლეს დროში სამედიცინო კვლევის ჩატარება, პაციენტის ჯანმრთელობის შესახებ მონაცემების მიღება და შენახვა, დაავადებების ადრეულ ეტაპზე გამოვლენა იქნება შესაძლებელი. BMG-მ დღეს სწორედ ეს მოწყობილობა მოიკითხა, აპარატი დისტანციურად შეძლებს რამდენიმე დღიანი პროცედურის 15 წუთში ჩატარებას და თვითღირებულებას თითქმის 20 ჯერ შეამცირებს. ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა მოინახულა დანადგარის პროტოტიპი, რომელიც საზოგადოებრივ ადგილებში დაახლოებით თებერვლიდან გამოჩნდება. 2024 წლისთვის კი მისი მთელ საქართველოში განთავსება იგეგმება. ჩვეულებრივი მარტივი გამოკვლევებისათვის და მარტივი კონსულტაციისათვის პაციენტმა შეიძლება დაკარგოს როგორც მინიმუმ 1 დღე და თუ მრავალი კვლევა აქვს ჩასატარებელი, შეიძლება 2 დღეს და 3 დღეს და ასე შემდეგ. ეს აპარატი დაახლოებით 15-20 წუთში ახორციელებს შემდეგ პრაქტიკულად ყველა იმ პროცესს, რომელსაც ახორციელებს ექიმი, ატარებს ისეთ კვლევებს, როგორიც არის ხოლესტერინის შემცველობა სისხლში, ლიპიდების შემცველობა სისხლში, გლუკოზის შემცველობა, სიმაღლე, წონა, ცხიმის გადანაწილება სხეულზე, სხეულის მასის ინდექსი, რომელიც წნევა, პულსი, ყველაფერს ამას თლიანობაში, ამას ანდომებს თუ დაახლოებით 15 მაქსიმუმ 20 წუთს. ეს არის გერმანული და ამერიკული წარმოების აპარატები და ერთად არის შეკრული მთლიანად აზიაში. ამაზე ემატება, ასე ვთქვათ, პროგრამული უზრუნველყოფა. ამას ყველაფერს ჩვენ უზრუნველყოფთ და მაიდოკმა დაიწყო 1 წელზე მეტი ამაზე მუშაობა, შემოგვერთო სხვა 2 კომპანია და ერთობლივად განახორციელოთ ის, რასაც თქვენ ახლა უყურეთ. აღმოჩნდა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ზუსტად ესეთი გეგმები აქვს და სტრატეგია მათი არის ტელემედიცინის განვითარება, რაც მათ აქვს სურვილი, რომ ეს პროექტი განახორციელონ. პილოტურად ალბათ 25, ასე ვთქვათ, შედარებით მოცილებულ რაიონში 2024 წლის წლიდან სრულად უნდა იყოს დასრულებული მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სადღაც თებერვლისთან უკვე ალბათ დავიწყებთ, თებერვლის ბოლოდან უკვე დავიწყებთ ამ აპარატების ყველა კვლევა ცალ-ცალკე ან ერთადაც ერთ კლინიკაში ჩაიტაროს, იმაზე ალბათ 20 ჯერ უფრო იაფი დაუჯდება პაციენტს. იგივე მაჩვენებლები აქვს უფრო პატარა ვერსიას, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, რომლის ტარებაც იქნება შესაძლებელი. ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება ხელშეწყობა, ყველას სჭირდება შესაძლებლობა, თან მით უმეტეს ეს გრანდიოზულ პროექტებზე როცა არის საუბარი. საკმაოდ სოლიდური თანხა იქნება საბოლოო ჯამში ალბათ მობილიზებული და ჩადებული ამისათვის, რომ ეს სისტემა მთლიანად აეწყოს. ჭარბიწონის სამკურნალო ოპერაციებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აღარ დააფინანსებს. შესაბამის ცვლილებას მთავრობის 520 დადგენილება ითვალისწინებს, როგორც პირველ არხთან საუბარში ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ განმარტა, ანალიზის შედეგად გაირკვა, რომ აღნიშნული ოპერაციები ხშირ შემთხვევაში არა მიზნობრივად კეთდებოდა იმ დროს, როდესაც მსოფლიო სტანდარტით მსგავსი ქირურგიული ჩარეები დაშვებულია მხოლოდ მძიმე სიმსუქნის შემთხვევაში, როდესაც ოპერაციის სარგებლიანობა აჭარბებს დაღემატება რისკს.
სოფლიო ბანკი წლის მეოთხე კვარტალში საქართველოს ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელებას ელის, როგორც ბანკის მიმოხილვაში ვკითხულობთ, მიზეზი ეროვნული ბანკის მიერ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკაა, კიდევ ერთ მიზეზად სახელდება როგორც ბიზნესის, ასევე შინამეურნეობების ნეგატიური მოლოდინები. World Bank წერს, რომ ეროვნულ ბანკს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებისკენ გაზრდილმა ინფლაციამ უბიძგა. ლარის კურსზე მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ ივნისის ბოლოდან სექტემბრის ბოლო პერიოდამდე ლარმა დოლარის მიმართ საკუთარი მსყიდველობითი უნარის დაახლოებით 8%-ით დაკარგა, წლიურად ლარით 11%-ით გაუფასურება. მიმდინარე წლის ოქტომბერში გასულ თვესთან შედარებით საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 473 მილიონი ლარით გაიზარდა და 20.6 მილიარდი ლარი შეადგინა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 64 მილიონი დოლარით, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 240 მილიონი ლარით გაიზარდა. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალი 70% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 5.6 მილიარდი ლარი მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვალი 934 მილიონი ლარი გერმანიის მიმართ აქვს, შემდეგ მოდის საფრანგეთი 694 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 42.9%-ია. მანდარინის ექსპორტმა 1658 ტონა შეადგინა, ასეთია ბოლო მონაცემებით. ლევანდელი მოსავალი კარგი ხარისხით გამოირჩევა, რაც ექსპორტისა და ადგილობრივ ბაზარზე რეალიზაციის საშუალებას ზრდის. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ძირითადი საექსპორტო ქვეყნებია რუსეთი, სომხეთი, უკრაინა, ლატვია და აზერბაიჯანი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.